Ეგრეთ წოდებული ნაუტლუხის სპეცოპერაციის სასამართლო სხდომაზე პროკურორმა კუდის ყოფილი მაღალჩინოსნის გარდაცვლილი შალვა თათუხაშვილის ჩვენება წაიკითხა. გამოძიებლისთვის მიცემული ჩვენების მიხედვით ნაუტლუხის სპეცოპერაციის დროს ლიკვიდირებული სამი პირი შეუიარაღებელი იყო, ხოლო მათი მიმართულებით კუდის რამდენიმე თანამშრომელი ისროდა, მათ შორის მისივე ჩვენებით შალვა თათუხაშვილიც. საკონტროლო გასროლა კი დათა ახალაიამ და გიორგი გებუაძე მოახდინეს. კომენტარი ჩვენებაზე დაცვის მხარემ გააკეთა, რომელიც აცხადებს, რომ გარდაცვლილი თათუხაშვილი ზეწოლის ქვეშ იმყოფებოდა. თავად ბრალდებული გიორგი გებუაძე კი განმარტავს, რომ ამ ჩვენების გარდა ვერც ერთი მოწმე მას უშუალოდ მსროლელად ვერ ასახელებს. ბრალდებამ დღეს კიდევ ერთი კუდის ყოფილი თანამშრომლის დავით კუხიანიძის ჩვენება წაიკითხა, რომელსაც საქართველოს საზღვრები დატოვებული აქვს. ჩვენებაში წერია, რომ ლიკვიდირებული პირები ბრალდებულებს თხოვდნენ არესროლად. სახელმწიფო ბრალდებამ ორი მოწმე დაკითხა, მათ შორის ექსპერტ ბალისტიკოსი, რომელმაც განაცხადა, რომ ლიკვიდირებულ პირებთან ნაპოვნის სამი იარაღიდან გასროლა მოხდა ორიდან. მე ნელი მიმართულებით წავედი ავტოსადგურის სიღრმისკენ. ამ დროს ჩემგან დაახლოებით 3 მეტრში დავინახე, რომ დათა ახალაია შეჩერდა ძირს გაუნძრევლად დაგდებულ პირთან და ერთ-ერთ ძირს დაცემულ ბიჭს თავზე დაადო ავტომატი, მოახდინა ერთი საკონტროლო გასროლა და მოიხსნა ნიღაბი. სახეზე ეტყობოდა, რომ იყო ძალიან აღგზნებული. ძირს დაგდებულ მეორე ბიჭთან იმავდროულად მივიდა გიორგი დგებუაძე, ანუ მასტერა, და მისი მიმართულებით თავის არეში მოახდინა მსხვილ თავსებული ავტომატიდან ერთჯერადი საკონტროლო გასროლა და მანაც მოიხსნა ნიღაბი. პროკურატურასა და თათუხაშვილს შორის მოხდა გარიგება, რომ თათუხაშვილს არ დაგიჭერთ უთხრეს და შენ მოგწე მის ჩვენებას, რომელიც ჩვენთვის მისაღები და საჭირო იყო. მოწმე თათუხაშვილის ჩვენება გამოქვეყნდა დღეს სასამართლო პროცესზე და თქვენ იცით, რომ ჩვენების მიხედვით შალვა თათუხაშვილმა რეალურად ამხილა დანაშაულში დავით ახალაია, გიორგი მაზმიშვილი, გიორგი გებუაძე და ლევან ქარდავა. ეს არ არის შალვა თათუხაშვილის ჩვენება, ის რაც შალვა თათუხაშვილის სახელით იქნა წაკითხული და კიდევ ერთხელ დასტურდება, თუ როგორი ფიზიკური და ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ ყავდათ ადამიანი და როგორ მოიპოვეს ოქსზე მისი ხელმოწერა.